მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა. სამშაბათ დღეზე. თუ როგორი იქნება სამშაბათი დღე თქვენთან მიმართებაში. თქვენი ჯანმრთელობა, თქვენი პირადი საკითხები, ჩანაფიქრი, რასაც ფიქრობთ, რომ აი სამშაბათი დღე რომ მოვა, აი ეს უნდა გავაკეთო. სამშაბათი დღე რომ დადგება, აი ეს უნდა მოხდეს. სამშაბათი დღე რომ მოვა, ექიმთან უნდა მივიდე, ან და საყვარელ ადამიანს უნდა შეუხვდე. ვნახოთ, აბა სამშაბათ დღეს დაგეგმილი თქვენი ჩანაფიქრი როგორ განხორციელდება და საერთოდ ზოგადად სამშაბათი დღე როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში. ნახოთ, შეხედოთ. თქვენთვის დაიშლება აი ეს დასტა მოოქროვილის ეფექტით, ძალიან ლამაზი დასტა, მინდა გითხრათ, და უმეტეს შემთხვევაში პოზიტიურ ინფორმაციას გვაძლევს. ასე რომ დაელოდეთ რამდენიმე წუთში თქვენ გეცოდინებათ სამშაბათი დღის პროგნოზი. თუ როგორი დღე გელოდებათ თქვენ, სამშაბათი დღე როგორი დღე იქნება. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ და ვნახოთ, აბა ვისზე რეზონირდება და ვისზე არა. ეს არის საჯარო გაშლა და რა თქმა უნდა, ნუ გაგიკვირდებათ, რომ გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ ეს შეიძლება არც ასრულდეს, ან შეიძლება რეზონირდეს. მეუბნებიან ჩემი გამომწერები და ჩემი არქის სტუმრები, რომ რეზონირდა, რეზონირდა, რეზონირდა. ძალიან მაყოფილები ვართ, კი ბატონო, დიდი მადლობა ამისთვის. მაგრამ უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება, ისე რომ იცოდეთ, პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს არის უფრო შესაძლებელი. კარგით. სამშაბათი დღე, ზოგადად, როგორ ხედავს სამშაბათ დღეს, ნახოთ. მოახდინეთ კონცენტრაცია, კონცენტრირება უფრო სწორად აი ამ დასტის მიმართ. მოახდინეთ კონცენტრირება და ჩაიფიქრეთ ახლა სამშაბათი დღე. როგორი უნდა იყოს თქვენთვის, როგორი გინდათ რომ იყოს თქვენთვის, ხო? ყველას გინდათ რომ იყოს რაღაცა პროგრესული, წარმატებული, კარგი, ბედნიერი, და წინსვლა, ხო? გქონოდეთ. აბა ნახოთ. მე რამდენი კარტი? აი მაგალითად მეხუთე ამოვიღოთ, ხო? მეხუთე კარტი, ბატონო. 1 2 3 4 და 5. როგორი იქნება სამშაბათი დღე? ოპა. სამშაბათ დღეს გაფრთხილება ამოვიდა. გაფრთხილება თქვენთვის, რომ შეიძლება ადგილი ქონდეს წაგლეჯვას. შეიძლება ადგილი ქონდეს მასწური ადამიანის შემოსვლას თქვენს ცხოვრებაში. ამიტომ ფრთხილად იყავით. ასეთი ადამიანები ხშირად არიან ხოლმე ჩვენს გვერდით და მინდა გითხრათ, რომ მათი ყოფნა საჭიროა. იმიტომ რომ ჩვენ ასეთნაირად ვსწავლობთ აი მათთან ურთიერთობაში, შესაბამისად გვემატება რეაქციები, თავდაცვის უნარები, ჭკუა, გონება და ეს ადამიანები ჩვენ გვიწევენ სამსახურს, რომ უფრო ჭკვიანები ვიყოთ, უფრო მოხერხებულები ვიყოთ, უფრო დიპლომატურები ვიყოთ. ასე რომ მადლობა ამ ადამიანს. მადლობა ამ ადამიანს, რომელიც შეიძლება ხვალ შემოვიდეს თქვენს ცხოვრებაში. და ეს ძალიან ესეთი შესამჩნევი იქნება სხვათა შორის. ნახოთ ახლა პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით სამშაბათი დღე. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით სამშაბათი დღე, ნახოთ. თქვენ თვალწინ ვიღებ არკანებს. ყოველგვარი გაყალბების გარეშე პირადი ურთიერთობა ხვალ. მოდით ასე გავაკეთოთ პირველი, მეორე, მესამე ვარიანტები, ხო? აი ეს არის პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობა ჩანს ასეთნაირად. აი თეთრაშზე ამხედრებული თქვენი პარტნიორი მოდის თქვენკენ, მოაბიჯებს. მოაბიჯებს. მაგრამ არც ისეთი ბედნიერი არ არის ამ ურთიერთობაში. ამ ურთიერთობას წყვეტს რაღაც სამართლიანობა,
რამდენად სამართლიანია ეს ურთიერთობა თქვენთან მიმართებაში. აქ არის დაფარული ინფორმაცია, ვნახოთ აბა რას ფარავს ეს ინფორმაცია. რამდენად თქვენია ეს ურთიერთობა, ვნახოთ. რამდენად თქვენია ეს ურთიერთობა. კი ბატონო, გამარჯვებული ჩანხართ ამ ურთიერთობაში, თქვენ ღებულობთ ამ ურთიერთობას და ვნახოთ პერსპექტივა მოკლედ და კონკრეტულად. პერსპექტივა, აი, პერსპექტივა ასეთია: ბედნიერება, ზეიმი, სულიერი ზეიმი. პირველი ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობა, სამშობად დღეს, ჩანს ასეთნაირად. შეიძლება ეს ურთიერთობის დასაწყისი იყოს, შეიძლება ეს ურთიერთობის გაგრძელება იყოს, ანუ ურთიერთობის აღდგენის. ყველა შემთხვევაში თქვენ გამოდიხართ აი ასეთი კმაყოფილი ზეიმი, სულიერი ზეიმი. მეორე ვარიანტისთვის, ნახოთ აბა როგორ ხედავს პირად ურთიერთობა სამშაბათი დღისთვის, მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობა სამშაბათისთვის როგორ ჩანს? 1 2 3 1 2 3 ამ ურთიერთობაში თქვენ ჩანხართ ამ გრძნობის ტყვე. ძალიან გიყვართ ამ სიყვარულის, სიყვარულით ხართ დატყვევებული. აი ნახეთ, კი ბატონო, აბსოლუტურად ფლობთ სიტუაციას, აბსოლუტურად მანიპულირებთ თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებას, ან პირიქით, შეიძლება პირიქითაც იყოს. თუ მამაკაცი მიყურებს ახლა, თუ მამაკაცი მიყურებს, მაშინ მამაკაცისთვის განსხვავებული ინფორმაცია იქნება. მაშინ აქ ჩანს, რომ მამაკაცს მართავს ქალბატონი. გესმით? მამაკაცს მართავს ქალბატონი და მამაკაცი არის უსაზღვრო შეყვარებული ამ ქალბატონზე. ვერ აღწევს თავს ამ გრძნობებს. რა შეეხება ქალბატონს? ქალბატონის მიმართ უფრო სხვანაირად წაიკითხება ეს ინფორმაცია. ქალბატონი აკონტროლებს სიტუაციას და დამორჩილებული ყავს საწინააღმდეგო სქესი. მას მართავს ეს ქალბატონი, მას შეუძლია, რომ მართოს ეს პიროვნება. და ნახოთ ახლა აქ ჩანს, ცოტა არ იყოს სერიოზ ურთიერთობის გასერიოზულებამდე არის დიდი გზა. დიდი გზა. რაღაცები უნდა მოხდეს, გამოსავალს ეძებთ, თუ როგორ გაასერიოზულოთ ეს ურთიერთობა, ანუ როგორ მოხდეს დაუჯახება. ამისთვის თქვენ ფიქრობთ და გზებს ეძებთ. რა შეეხება ამას, დემონი ურევია, უარყოფითი ენერგიები ურევია ამ ურთიერთობაში. რომელიღაცის მხრიდან გადაჭარბებული გრძნობები, რომელიღაცის მხრიდან არაწმინდა აზრები. ასე რომ ეს გაითვალისწინეთ. მოდით ნახოთ ახლა მოკლედ შევეკითხები პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელება არ გაგრძელების. ნახოთ მეორე ვარიანტი. ქალბატონისთვის ეს ურთიერთობა ცოტა არ იყოს არასასურველია, იცით, მისაღები არ არის, იმიტომ რომ მომავალი უფრო უკეთეს უმზადებს და ამაზე დაფიქრება მართებს. ნახეთ, მომავალი უკეთეს უმზადებს და აი ამოვიდა კიდევაც მომავალი. მთავარია თქვენ გარისკოთ, მთავარია თქვენ გადააფასოთ ეს ეხლანდელი სიტუაცია. რაც გასაშვებია გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან, რაც დასატოვებელია დატოვოთ თქვენ ცხოვრებაში და გადადგათ ნაბიჯები წინ ახალი კეთილი, უფრო პოზიტიური და წარმატებული მომავლისკენ, უფრო ბედნიერი დიდი სიყვარულისკენ. და რაც სავარია, იცით, როგორი ურთიერთობისკენ? ორმხრივი ურთიერთობისკენ, ბედნიერი ურთიერთობისკენ და სადაც იქნება გაგება. სადაც იქნება გაგება. ერთი პატარა ტესტი უნდა გასწავლოთ. სადაც ადამიანი ურთიერთობაში, სადაც ადამიანი მძიმედ გრძნობს თავს, ეს არ არის მისი ურთიერთობა. მაშინ უნდა გავიდეს ამ ურთიერთობიდან. თუ კარგად გრძნობს თავს, თუ აბედნიერებს აი ეს ურთიერთობა სხვა პიროვნებასთან, მაშინ შეუძლია რომ დარჩეს. ეს არის მისი ურთიერთობა. აი ეს არის პატარა ტესტი. არავითარ შემთხვევაში თავი არ მოიტყუოთ. თუ თქვენ ურთიერთობაში თავს ვერ გრძნობთ კარგად, მაშინ უნდა გახვიდეთ იმ ურთიერთობიდან. წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ მოითმენთ, მაინც რეალობის წინაშე დადგებით საბოლოოდ.
მესამე ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობა სამშობათი დღე. მესამე ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობა სამშობათი დღე. ერთი, ორი, სამი. ერთი, ორი, სამი. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ჯერ ურთიერთობას ამურებს ვიღაცა ქალბატონი. შეიძლება ის იყოს ასაკოვანი დედა, ასე ვთქვათ, ან დედამთილი, ან ნუ რაღაცა ესეთი ცოტა ასაკში ქალი. შეიძლება ამღურებდეს ეს სიტუაციას, მაგრამ სამართლიანობა მაინც თავის სიტყვას ამბობს და ამ ურთიერთობის გაგრძელება ჩანს აი ასეთნაირად. ნახეთ, მიღწევა, საბოლოოდ ჩანაფიქრის მიღწევა და თქვენი ზეიმი, სასიხარულო ზეიმი და თქვენთან ერთად თქვენი ახლობლების და თქვენი კეთილმოსურნე ადამიანების ზეიმი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. შემდეგ გადავიდეთ ახლა ჯანმრთელობაზე თუ კარიერაზე. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, კი ბატონო. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, სამშაბათი დღისთვის. სამშაბათი დღისთვის, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. სამშაბათი დღისთვის. რაღაცა ერთი პერიოდი, პირველი ვარიანტისთვის, პირველი ვარიანტისთვის, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. ესე იგი, პირველი ვარიანტისთვის ჩანს ესეთი ცოტა მძიმე სიტუაცია, მძიმე, ნუ ესეთი რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, ფინანსური გაჭირვება, ასე ვთქვათ, რაღაცა მძიმე პერიოდი და იწყება ახალი. საერთოდ ზოგადად რაც მთავრდება, იქვე იწყება ახალი, ხო? ეს ბუნებრივი მოვლენაა. ვნახოთ ახლა ის ახალი, პირველი ვარიანტისთვის ახალი რა იწყება. აი, ახალი რა იწყება. აი, ფინანსური შემოსავალი, რომელიც არც ისე პატარა დროში, მაგრამ მიიღწევა. თქვენ გეჩქარებათ, თორე ამოიღებთ ამ ფულს, მიიღებთ ამ ფულს თქვენი შრომით, თქვენი მონდომებით. ეს არის თქვენი ფინანსური მონაპოვარი. კი ბატონო, ძალიან კარგი. ეს მომავლის არკანი იყო სამშაბათი დღისთვის, სამშაბათი დღის გადასახედიდან, როგორც ხედავს ტარო. ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტი. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. მეორე ვარიანტი. ნახოთ აბა. მეორე ვარიანტისთვის ძალიან კარგი ინფორმაცია ამოვიდა. ფორტუნა თქვენს მხარეს არის, გამარჯობა თქვენს მხარეს არის. აი, პირდაპირ მწვანე პალასაზე გადიხართ, მწვანე ენერგო ინფორმაციული ველი. არავითარი წინააღმდეგობა, არავითარი დაბრკოლება, მხოლოდ ერთი რაღაცა გაითვალისწინეთ. ვინაიდან თქვენ არ გაქვთ ისეთი გამოცდილება და შეიძლება, შეიძლება გამოცდილება ქონდეთ, მაგრამ რაღაცა წალქვეჭა დინებები ჩანს აქ, მაინც ფრთხილად იყავით, ხო? მაინც ფრთხილად იყავით. არის დიდი წარმატება. სადაც დიდი წარმატება, იქ წყალქვეშა დინებებიც არის, ამიტომ გაფრთხილდით. მესამე ვარიანტი, სამშაბათი დღე. თქვენი კარიერული წარმატება, როგორ ხედავს სამშაბათ დღეს, მინიშნებები, თუნდაც პირველი რაღაცა ჩანასახები. ნახოთ აბა სამშაბათი დღის გადასახედიდან, როგორ ხედავს ტარო სამშაბათ დღეს და როგორ გაგრძელდება. ნახოთ აბა სამშაბათი დღე, მესამე ვარიანტისთვის, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. გადასარევი არგანები ამოვიდა. აქაც გამარჯვება პირდაპირ, გამარჯვება, ძალიან მშვიდობიანი, ძალიან ბრწყინვალე არგანი ამოვიდა. ნახეთ, თქვენი დასახული მიზანი, რაღაცა გაქვთ გეგმაში. რაღაცა გაგეგმაში, ეს ისეთი სიტუაცია, რომ უკან დახევა აღარ ხერხს, უნდა იაროთ წინ, პროგრესისკენ, წინსვლისკენ, წარმატებისკენ. და ჩანს აქ მონეტების მეფე, გამარჯვებული ფინანსურ საკითხებში. მონეტების მეფე ჩანს. მესამე ვარიანტისთვის იყო ყველაზე ძალიან კარგი პასუხი, ყველაზე. შემდეგ ჯანმრთელობა.
ვისაც გაქვთ ჯანმრთელობის პრობლემა. ნახოთ ახლა სამშაბათი დღისთვის. სამშაბათი დღისთვის როგორ ხედავს ჯანმრთელობის თემას? ამოვარდა კარტი და ახლავე გაჩვენებთ რა კარტიც ამოვარდა. აი, ამოვიღე ეს კარტი, რა კარტიც დავარდა. სამშაბათი დღისთვის. ზოგადად ჩანს სამშაბათი დღისთვის კარიერა მეორე ვარიანტისთვის რაღაცა მთავრდება და ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში. კარიერასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ მეორე. ესე ოცნებიდან გამოდით, ოცნება არ უყარს ბიზნესს არავითარ შემთხვევაში. რეალურად იმუშავებთ, მიიღებთ. არ იმუშავებთ, არ მიიღებთ. ასე რომ თქვენი ოცნება ჩანს თქვენს მომავალ საქმიანობაზე. მოდით ნახოთ ამ ოცნებით რას მიაღწევთ. ოცნებით რას მიაღწევთ, ნახოთ აბა. ოცნება, ნუ ოცნება ვიზუალიზაცია, ასე ვთქვათ, ვიზუალიზაციის პრინციპით, ნუ ბოლო კადრის პრინციპი, ტექნიკა, ბოლო კადრის ტექნიკა, მე ხო გასავლეთ თქვენ უკვე გამარჯვებულ სიტუაციაში, რომ წარმოიდგინოთ თქვენი თავი და ეს შეგრძნებები იგრძნოთ. შეიგრძნოთ თუ როგორ შეგრძნებები გექნებათ, აი წარმოიდგინეთ ახლა, რომ მიაღწიეთ უკვე რაღაც, აი ამ ბევრი წალების მერე, ბევრი შრომის მერე აღწევთ თქვენს დასახულ მიზანს. ძალიან მაგარი შეგრძნებაა, ხო? ეცადეთ, რომ შეიგრძნოთ აი ეს რაღაც ემოციები. აი ეს არის ბოლო კადრის ტექნიკა. და აი ნახოთ აბა, სხვათაშორის აქ ჩანს ისეთი რაღაცა, თქვენი ილუზიები ჩანს მუშაობასთან დაკავშირებით და ფინანსებთან დაკავშირებით, ჩანს თქვენი გეგმები ჩანს რაღაცა შორი გზა თუ რაღაც, აი ესეთი სამი ვარიანტიდან ერთზე ეყრდნობით. ჩანს თქვენი ენერგია, ჩანს თქვენი იმედი და აგრეთვე განვითარება, გზების ძიება, იცით ერთი წამით და ფიქრი. აღწევთ თქვენს ჩანაფიქრს, შემოკარგო, ოღონდაც აი ეს პატარა პერიოდი არ იქნება. ეს მარტო ერთ სამშაბათ დღეს არ გადაწყდება, ეს ალბათ თქვენ ხვდებით. ეს უფრო მომავლის თემა და იმ პერიოდში ვერ ჩაეტევა აი ეს თქვენი სვლა წარმატებისკენ, რა პერიოდსაც თქვენ ფიქრობთ. მაგრამ თქვენ აღწევთ თქვენ ჩანაფიქრს რაღაცა პერიოდის მერე. ბატონო, ეს მეორე ვარიანტი. ეხლა მესამე ვარიანტისთვის კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. მესამე ვარიანტისთვის სამშაბათი დღის პროგნოზი. პირველი, მესამე ვარიანტისთვის კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. მეორე, მესამე, პირველი, მეორე და მესამე. აქ ჩანს ფიქრი, სიტუაცია ცოტა დაძაბული, არის პრობლემები, არის დაბრკოლებები, მაგრამ არის მიღწევაც. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. არის ხელშემშლელი ფაქტორები, არის უფრო იცით რა, ფორტუნა თქვენს მხარეს არის სხვადასხვა. და ეს პრობლემები თუ ჩანს, ეს პრობლემები აუცილებელი საფეხურებია, რომ ეს თქვენ უნდა გაიაროთ იმისათვის, რომ მიაღწიოთ რაღაცა წარმატებას. ნუ შეგეშინდებათ ამ პრობლემების, ნუ შეგეშინდებათ ამ წყალქვეშა დინებების. ეს აუცილებელი საფეხურებია, ამის გარეშე თქვენ წარმატებას ვერ მიაღწევთ. წინააღმდეგ შემთხვევაში გექნებათ ძალიან მყიფე ნიადაგი კი უნდა იყოს მყარი. აი ნახეთ, საბოლოოდ აღწევთ ამას. გამარჯვება, წარმატება, დიდება და ნუ კმაყოფილება. კარგით, და ბოლოს სამშაბათ დღეს თქვენი ჩანაფიქრი სამი ვარიანტისთვის, პირველი, მეორე და მესამე ვარიანტისთვის. თქვენი ჩანაფიქრი სამშაბათი დღისთვის, სიტუაცია, რას მოგიტანთ ესა თუ ის სიტუაცია, როგორ განვითარდება, თქვენი სიკეთით განვითარდება თუ როგორ განვითარდება, ნახოთ. ნახოთ, სამშაბათი დღისთვის თქვენი ჩანაფიქრი, სიტუაცია,
სიტუაცია, რომელიც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული სამშაბათი დღისთვის. Აქ უკვე საუბარი გვაქვს ნებისმიერ სიტუაციაზე. შეიძლება ადამიანი ფიქრობდეს საზღვარულო საკითხებზე. ნახეთ თქვენი ეხლანდელი ფიქრი. თქვენი ეხლანდელი ფიქრი არის დამთრგუნველი, თითქოს ყველაფერი დამთავრდა, თითქოს აღარაფერი აღარ არსებობს და ასე შემდეგ. მაგრამ შემდეგ ყველაფერი იცვლება რადიკალურად. ნახეთ, ეს როგორც ჩანს, ეხება პარტნიორულ ურთიერთობას, რომანტიკულ ურთიერთობას. Თქვენი ის ჩანს, რა ქვია, რომანტიკული შეხვედრა ჩანს, აი ასეთი. ეს შეიძლება იყოს ახალი ნაცნობობა, შეიძლება იყოს ურთიერთობის განახლება, შეიძლება იყოს პიროვნების დაბრუნება თქვენთან. და ეს თქვენ უკვე ერთად. Მე ვფიქრობ, რომ აქ არის პერსპექტივა ურთიერთობის გაგრძელების და უფრო მეტიც. ვისაც გინდათ გულით, რომ ასრულდეს, აი ეს რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, აი ეს ინფორმაცია, მაშინ დასკრინეთ, შეინახეთ ეს ინფორმაცია თქვენთან მიმართებაში, როგორც პროგრამა ისე იმუშავებს. ეს იყო საჯარო გაშლა, უფრო ზუსტი ინფორმაციის მისაღებად დამირეკეთ ნომერზე 5 5 5 7 7 5 7 7 3 4 3 დამირეკეთ და მიმესიჯეთ და გავშალოთ თქვენთვის პერსონალურად ტაროს კარტი, თქვენთვის უშუალოდ, თქვენთვის წინასწარ შემზადებული, წინასწარ მომზადებული შეკითხვებით მოდი ხართ და ონლაინში ვშლით ტაროს თქვენთვის. თქვენ ამ შეკითხვებზე ღებულობთ პასუხებს და თქვენ იქნებით შემკითხველი. პირადად მეხმას არ ამოვიღებთ, უგნებავთ. პირადად თქვენ შეკითხებით ტაროს და მე ვიქნები მხოლოდ აი არკანების ამომღები. მე ვიქნები მხოლოდ შუამავალი ტაროსა და თქვენ შორის. თქვენ წაიყვანთ პერსონალურ გაშლას, გესმით? თქვენ წაიყვანთ. აი ასეთი ჩართულობით, თქვენი ჩართულობით წარიმართება პერსონალურად ტაროს გაშლა. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, კიდევ და კიდევ გიმეორებთ, ანუ შეიარაღებული. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, დიდი მადლობა, რომ მიყურებთ. დიდი მადლობა, ვინც გამოიწერეთ ჩემი ტაროს არხი და ვინც ახლა იწერს, ან ვინც სტუმრის სტატუსით არის ახლა შემოგზანებული ჩემს არხზე, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჭირთ აი ასეთი ინფორმაციები, ასეთი გაშლები და ასოქჯერ პირადი ჩართვებიც გვაქვს ჩვენ ტაროს არხზე. დიახ. Мне дагисурут жамртелობა, беднийება, კარგად ყოფნა, ხო მართლა? არ დაგავიწყებ, დაალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, მოიწონეთ ეს მოწონება, ეს გვარი მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან. ტაროს მიმართ, სამყაროს მიმართ, ჩემს მიმართ თუნდაც და ტაროს არხისთვის, ხო, ეს აუცილებელია ეს მადლიერება და საერთოდ ზოგადად მადლიერების გამოხატვას მივეჩვიოთ. დიდი მადლობა, რომ მიყურებთ. Мне дагисурут жамртелობა, беднийება, კარგად ყოფნა. ღვთისფარველობა და ყველაფერი ისე ყოფილიყოს და აი კონკრეტულად სამშაბათი დღე ყოფილიყოს ისეთი და დაწყებულიყოს ძალიან ძალიან ისეთი კარგი პროცესები სამშაბათ დღეს. ისეთი როგორიც თქვენ წაგადგებათ სამომავლოდ, მომავალ შეხვედრამდე.